უკრაინელთა ნაწილი ოდესაში ერთ-ერთ ცენტრში მოხალისედ მუშაობს. ეს მათთვის ერთგვარი თერაპიაა, რომ დაძაბულობას გაუმკლავდნენ. ოდესის ჰუმანიტარული ცენტრი კარგად არის ორგანიზებული. ახალგაზრდა მოხალისეები ტექნოლოგიების საშუალებით იღებენ შეტყობინებებს დახმარებისა და შემოწირულობების შესახებ. შემდეგ ამუშავებენ მონაცემებს და შესაბამისად მოქმედებენ. This is our some kind of, you know, reconditioning. ჩვენ ამგზით უმკლავდებით იმას, რაც ჩვენ გარშემო ხდება. ჩვენ ვითარდებით. ეს სისხლიანი და მტკივნეული პროცესია. თან მეამაყება, რომ უკრაინელი ვარ. ეს ისტორიული მომენტია. This is, you know, historical moment actually. დევნილები კიევიდან ყურადღებით აკვირდებიან ახალ ამბებს დედაქალაქიდან. ბევრი მათგანი ლვოვში ჩავიდა. მათ შორისაა ნატალია ტოდოროვსკა ორშვილიშვილთან ერთად. ისინი ომის დაწყებიდან სპორტის სასახლეში ცხოვრობენ. მათ სახლი ენატრება და დაბრუნება უნდათ. თუმცა ჯერ კიდევ ძალიან ეშინიათ რუსების. რა ისმის? როგორ შევიტყვე, თითქოს უკანიხევენ, თუმცა მათი არ მჯერა. სუროგატმა დედამ ივანა ჰოლუბმა ირლანდიელ წყვილს ორი წლის წინ ტყუბები გაუჩინა. ქეთი ვიტლი ორი კვირის წინ უკრაინისა და რუმინეთის საზღვარზე ჩავიდა და ივანა ჰოლუბი თავის სამშულთან ერთად ირლანდიაში ჩაიყვანა. ირლანდიის პარლამენტში ამჟამად განიხილება სუროგაციასთან დაკავშირებული კანონმდებლობა. ქვეყანაში მოქმედი კანონით ივანა ჰოლუბი ტყუბების კანონიერი დედაა.